ამარ თალითოიძე, ვარ მოქანდაკე, ხატვარი და თანამედროვე არტისტი, ხელოვანი. სხვადასხვა პროფესიაში ვიყავი, ასე ვთქვათ, სანამ ქანდაკებაზე ჩაუბარებდი, ვიყავი ტასაცმის დიზაინზე, გობელინზე, მაგრამ რატომღაც ეს ქანდაკება ძალიან მიზიდავდა და შემთთვის ჩემთან უფრო ახლოს არის. ადამიანს ასე ვთქვათ, ყოველას აქვს რაღაც ნიჭი და ეს ნიჭი, უნარი, ტალანტი არ მოასვენებს გონია ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, მაინც მიიყვანს ხოლმე რაღაც იმ გადაწყვეტილებამდე, რომ ის საკუთარი თავი იპოვოს იმ პროფესიაში. თავდაპირველად სტილიზება ნარდამიწყი, ასე ვთქვათ, ვძიების პროცესში ვიყავი, ასე ვთქვი, სტილი ავირჩი დახუნძრული ფორმებით ქანდაკებების შექმნა. ერთგვარი, ასე ვთქვათ, სტერეოტიპების მსხვრევაც არის აი თვალსაზრისით, რომ როდესაც მასიურია ფიგურა, ის ცუდ ვიზუალს არ ტოვებს, პირიქით რაღაც უფრო პოზიტიური მუხტი მოდის. როდესაც ვფიქრდები, თუ რამხელა რამეს წარმოადგენს ადამიანი და ის ადამიანი შემდეგ ვიზუალურად გადაგაქვს შენ ნამუშევარში, ღონკო სტილიზებულ ფორმებს ასხამხო, ძალიან ამაღელვებელია, შთამბეჭდავია და რაღაც უფრო ეგზისტენციალური საკითხებისკენ გიბიძგებს. ქანდაკებისთვის ანბანი, ასე ვთქვათ, ანბანი ჩვენი მასალების თვალსაზრისით ეს პლასტენილი თიხაა და შემდეგ უკვე თაბაშირში გადატანენ ჩვენი ნამუშევრების. და შემდეგ უკვე ქვაზეც ვიწყებთ ხოლმე მუშაობას. ქვაზე მუშაობა საკმაოდ რთულია, მაგრამ ძალიან საინტერესოა. სამომავლოდ გეგმავ დიდი ინტერესიდან გამომდინარე, რომ საზღვარგარეთაც, ასე ვთქვათ, გავგზავნა უკვე ნამუშევრები და სხვადასხვა გალერეებში დაიმკვიდროს ადგილი ჩემო ფიგურებმა, იმიტომ რომ მოთხოვნა საზღვარგარეთიდან უკვე ბევრის მივიღე, ეს ძალიან მახარებს. და როგორც საქართველოს მოქანდაკე, საქართველოს სახელით უკვე მოქანდაკე, საზღვარგარეთაც შეძლებს ზოგადად ვიასპარეზო. ჩემი პროფესია ჩემთვის ახალი სამყაროს წამოწყება.